ავაკიაფოთ ჭეშმარიტების ლამპარი, აი როგორც აზროვნების აკადემიაში გვაქვს ჩვენი სიმბოლოა. ნებისმიერი ადამიანი იბადება ორჯერ. ერთხელ ბიოლოგიურად და მეორედ სოციალურად. თუ მეორედ არ დაიბადე, პირველი დაბადება არის ფუჭი. არსების და ბუნების გარდაქმნა უნდა ნიშნავდეს არსებისა და ბუნების დაკარგვას. ეს ჩვენთვის ისეთი გამაფრთხილებელი წიგნია. თუ ერთ ადამიანს მაინც ჯერა, როგორ შეიძლება ეს ამბავი ნამდვილი არ იყოს. საკუთარი ბუნების, საკუთარი ბედისა და საკუთარი აუცილებლობის სიყვარული. ერის ცვალებაც, განვითარებაც, თავისუფლებაც იმისთვის არსებობს, რომ შენ რაც არ შეგიძლია ის შემოიყვანო შენი საზღვრის შიგნით. აი თქვენ გამიგეთ და მეც გაგიგეთ, ეს უკვე რაღაც კომუნიკაციაა ხო? მოგესალმებით აზროვნების აკადემიის გადაცემაში სახელწოდებით სიმპოსიონი და პირველი გადაცემის სტუმარი არის ფილოლოგი ბატონი გია მურღულია. პირველ რიგში ბატონ გიას ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. და თავდაპირველად მინდა აგიხსნათ, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის სახელწოდება, ხო, სიმპოსიონი ქვია ამ გადაცემას და რატომ სიმპოსიონი? ეს ბერძნული სიტყვიდან მომდინარეობს და ასე იშლება. სიო ნიშნავს ერთად, ხოლო პინო ნიშნავს სმა. და ასე ითარგმნება ერთად სმა. თუმცა ახლა ეს ასე უბრალოდ არ უნდა გავიგოთ, იმიტომ რომ ეს ძველბერძენი ადამიანები ამ ერთად სმის პარალელურად მსჯელობდნენ ხოლმე სხვადასხვა მნიშვნელოვან რაღაც სიღრმისეულ საკითხზე და ცდილობდნენ ამ საკითხებთან დაკავშირებით ჭეშმარიტების პოვნას. და აქვე მიმახსენდება ერთი ცნობილი ლათინური სენტენცია, ყველასთვის საყოველთაოდ ცნობილი in vino veritas, ხო, ღვინოშია ჭეშმარიტება და ამ გადაცემაშიც ჩვენი მიზანი არის, ასე ვთქვათ, რომ ჩვენს სტუმრებთან ერთად რაღაცნაირად მივწოდეთ ჭეშმარიტებას და მათ გამოვათქმევინოთ და ვაღიარებინოთ თითქოს თავიანთი ჭეშმარიტება და რაღაც ნამდვილი აზრი და სიმართლე და ავაკიაფოთ ჭეშმარიტების ლამპარი, აი როგორც აზროვნების აკადემიაში გვაქვს ჩვენი სიმბოლო, ასე ვთქვათ. ეხლა თავად ჩემთვისაც თქვენ ხართ დღეს სტუმარი, ძალიან დიდი ის არის პატივი ბედნიერება, იმიტომ რომ ვფიქრობ ეს დიალოგი ერთი ორად სასიხარულო არის ვიდრე მონოლოგი და მე მაგალითად მწამს დღევანდელი ჩვენი თემა ასეთია ფერისცვალება, რომ ამ დიალოგის კვალად ჩვენ შევძლებთ აზრები გავცვალოთ ერთმანეთში და ამ აზრთა გაცვლა-გამოცვლის და მიწოდების კვალად თითოეული ადამიანი და თითოეული მოსაუბრე, ასე ვთქვათ, გადასხვაფერდეს და მისი აზრი რაღაცნაირად მაინც გარდაიქმნას და ამგვარად ვფიქრობ, რომ ეს დიალოგი და კომუნიკაცია მხოლოდ სიმდიდრე თუ იქნება, უშუალოდ თანამოსაუბრეებისთვის და რა თქმა უნდა, უკვე ისე შემდგომ უკვე სხვა მსმენელებისთვისაც. აი ახლა ასე დავიწყებდი მე ფერისცვალება, ხო, ფერისცვალებაზე ამ საკითხს უპირატესად რელიგიურ კონტექსტში განიხილავენ, მაგრამ დღეს ჩვენ ლიტერატურულ კონტექსტში უნდა განვიხილოთ ეს საკითხი და მე მინდა აქ შემოვიყვანო, ასე ვთქვათ, ორი მოთხრობა, ორი ქართული ნაწარმოები, რომელიც ვიცი, რომ თქვენთვის ძალიან საყვარელი და მნიშვნელოვანია და თქვენი ფიქრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. აი ეს ორი მოთხრობა შემდეგია. პირველი არის ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანი, ხოლო მეორე არის ლეო ქიაჩელის ბერი და ყორანი. ხა ამ ორ მოთხრობაში რა ხდება, ხო? მეც რომ გამოვთქვა, ჩემი აზრი გავაზიარო, ასე ვთქვათ. ორივეგან საქმე გვაქვს გარდაქმნასთან, ფერისცვალებასთან, ოღონდ ილია ჭავჭავაძე რასაც ასახავს, ეს არის ფერისცვალების და გარდაქმნის ვერ შედგომა, ანუ ვერ შედგა ლუარსაბისა და დარეჯანის ფერისცვალება და შემთხვევითი არ არის, რომ აი ამ მოთხრობის ბოლოს ლუარსაბიც თქვენ აღნიშნეთ კიდეც მაშინ თქვენ საუბარში ფერისცვალების დღეს გარდაიცვლება და რითი გარდაიცვლება კალმახების ჭამით, ხო და კალმახი არის ერთ-ერთი კი რა თევზი არის სიმბოლო ქრისტიანობისა. და ამაში მე რასაც ვაკვირდები, აი თვითონ კაცი ადამიანში ორი ანდაზა არის, რასაც ილია მე ბოლო თავში გააშხერებს. ერთ-ერთი ანდაზა არის ქართული ანდაზა, რომელიც ამბობს, რომ ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილი სჯობდეს მამასა და აქ ჩვენ გვაქვს ამ ანდაზის დედა აზრი არის პროგრესი, ასე ვთქვათ, გაუმჯობესება და გამოსწორება, რასაც ვერ მიაღწიეს ლუარსაბმა და დარეჯანმა და რაც შეეხება მეორე ანდაზა, იძახის, რომ ჩინეთიდან შემოგვეპარაო ეს ანდაზაო და ეს ასე ამგვარად ჟღერს, რომ ნუ დააგდებ ძველსა გზასაო. ხო, აი ეს არის ასრე. და მართლაც არ დააგდეს ძველი გზა ლუარსაბმა და დარეჯანმა და ძველის მოყვარე ადამიანები იყვნენ. ეხლა მეორე მოთხრობა რომ შეუპირისპიროთ ამას, აი ლეო ქიაჩელს რაც შეეხება, ხო, ბერი და ყორანი. იქ რა არის ასახული? ანუ ბერი, შემდეგ არის ყორანი, ეს ყორანი რაღაც აღტაცებულია ბერით და თავის ცხოვრების წესს, თავის ცხოვრების ნირს შეიცვლის. ბერთან ერთად ის იწყებს მარხულობას, ის იწყებს ლოცვას, ის აღარ დაფრინავს და ასე ვთქვათ
ლეშს აღარ ეტანება. მაგრამ ბოლოს, მოთხრობის ბოლოს, ასეთი რამე ხდება, ბერი გარდაიცვლება, ყორანშიც თავისი ის ძველი ბუნება თუ ძველი სისხლი ისევ იყივლებს და ყორანისთვის სამყარო ისევ წარმოდგება, როგორც აი ლეო ქიაჩელი გენიალურად იძახის, ეს არის სალეშე და სასიკვდილო სამყაროა, ხო? და ის დააცხრება ამ ბერის ლეშს და აი ამაში პოვებს იმას თავის ნეტარებას და ის ბერის ზღაპარი მისი მეხსიერებიდან ამოიშლება. ანუ აქ ლეო ქიაჩელთან თითქოს ისეთი რამ გვაქვს, რომ რეალურად ამ ეს გარდაქმნა არის შეუძლებელი, არ ხდება გარდაქმნა. და რასაც აქ ვაწყდებით, ეს არის რომ ძველს თავის ნამდვილ ბუნებას დაუბრუნდა, ხო? ეს ყორანი და თითქოს აი ამ ძველთან დაბრუნება, ბუნებასთან და ბუნებრივთან დაბრუნება აქ არის კარგად მიჩნეული და ისე კარგად აღიარებული. ხა მე რომ დიდხანს აღარ გამიგრძელდეს, რაც მაინტერესებდა. აი პირველ რიგში თქვენეული ფიქრები მაინტერესებს ამ ორ მოთხრობასთან, ამ ორ ქართულ ნაწარმოებთან დაკავშირებით და მე ასეთ შედარებით პირადი კითხვა უნდა იყოს. თქვენ რამდენად გჯერათ და გწამთ, რომ შესაძლებელია გარდაქმნა, ოღონდ ისეთი გარდაქმნა, რომელიც იქნება ცოტა ფილოსოფიურად რო ვთქვა, არა აქციდენციური გარდაქმნა, არა რაღაც გარეგანი გარდაქმნა, არამედ არსებისეული ცვლილება, რომ ბუნება გარდაიქმნას და შეიცვალოს. ძალიან დიდი სიამოვნებით გისმენდით. ბევრი რამ, რაც მე უნდა მეთქვა, უკვე ვთქვი, ახლაც მოვისმინე და ეს ყოველთვის სასიამოვნოა, იმიტომ რომ ყველა თამაში სჭირდება ხოლმე მოთელვა რა, სანამ სტადიონზე გახვალ, ხო, უბრალოდ სტადიონზე რო გახვალ მერე. მოდი დავიწყოთ კაცი ადამიანით. და მე შევეხები მეორე მოთხრობასაც, რომელიც ჩემ ფიქრით დიდი მოთხრობაა. მათესახარების მეხუთე თავის სულ ბოლო 48 მუხლში წერია ერთი უცნაური რამ. მანამდე ცოტა ხნით ადრე კიდევ უფრო უცნაური რამ წერია. მოდი ვთქვათ, ჯერ მანამდე რა წერია. მანამდე წერია გიყვარდეთ თქვენი მტრებია. ძალიან უჭირთ ადამიანებს ამის დაჯერება, მანამდე აღქმა და მithumetes განხორციელება. ძალიან უჭირთ. შემთხვევით არ არის, რომ აი სიტყვებს გიყვარდეთ თქვენი მტრები მოსდევს მეორე სულ ბოლო მუხლი ამეთქი მეხუთე თავის. იყვენით თქვენ სრულ, ვითარცა მამაი თქვენი ზეცათაი სრულ არს. ეს არის მოწოდება სრულყოფისკენ. რაც მთელ ცხოვრებას გულისხმობს. არა რაღაც ერთჯერადი აქტია ეს, არა აი მე უცბად ასეთი გავხდი. არამედ ეს ნიშნავს ყოველდღიურ მუშაობას, ყოველდღიურ ფიქრს, ყოველდღიურ განვითარებას, ყოველდღიურ მცდელობას, რომ დაემსგავსო ღმერთს. მithumetes ბიბლიაში წერია გაცილებით ადრე, რომ ღმერთმა ადამიანი თავის ხატად და მსგავსად შექმნა. ესეც მესამე უცნაურობაა, ძალიან დიდი უცნაურობა, რასაც ბევრი რელიგიური სისტემა არ იზიარებს. რა, ღმერთი სხვანაირია, ღმერთი არ არის ადამიანივით. ადამიანს არ შეუძლია, რომ ღმერთს დაემსგავსოს. ადამიანი არ შეიძლება სრულყოფილი იყოს. როდესაც შევლაპარაკობთ ფერის ცვალებაზე, გულისხმობთ პოზიტიურ შინაარსს. ფერის ცვალება ბევრნაირი შეიძლება კაცმა რომ თქვას, რა, ნეგატიური შინაარსსაც შეიძლება გამოიყენო ეს სიტყვა. მაგალითად, ბიბლიაში, იგივე ბიბლიას თუ ახსენებთ, სინათლის მთავარ ანგელოზმა ფერი იცვალა და რადაც გადაიქცა, კი ვიცით ჩვენ. რა? ძალიან საინტერესო ამბავია, სხვათა შორის სიტყვა ფერის ცვალება გულისხმობს ორ უმთავრეს ცნებასაც. ეს არის განვითარება და ეს არის სრულყოფა. გააჩნია ამ სრულყოფაში რას გულისხმობ შენ? თუ სრულყოფაში გულისხმობ სიკეთის საბოლოო გამარჯვებისკენ სვლას საკუთარ სულში და საკუთარ გონებაში, საკუთარ განწყობებში, საკუთარ ცხოვრებაში, ეს ერთია. მაგრამ ზოგიერთი ამ სრულყოფას აღიქვამს როგორც მაგალითად ძალაუფლების მოპოვებას, მაგალითად როგორ ამბობენ ახლა ხშირად წარმატებას, რა, უფრო მეტად ქცევას. და ბიბლიას თუ დავჯერებთ, ყველა სხვა ცოდვის სათავე ამ პარტავნებაა სწორედ, ანუ
ფიქრი იმაზე, როგორ გახდი უფრო მეტი, ვიდრე ხარ. ეს დაგიმსახურებია თუ არა. ეხლა ეს მარტივი შეიძლება რთულიც. ამბები, იმიტომ გავიხსენე, რომ ლუარსაბი მოკვდა ფერისცვალების დღეს. რატო გააკეთა ეს ილიამ? ილია ხო შემთხვევით არაფერს არ წერს, როგორც ყველა დიდი მწერალი. რატომ მოკვდა ამ დღეს? იმიტომ რომ ილიამ ჩვენ გვითხრას, რომ მან როგორც ადამიანმა მეორე დაბადება ვერ შეძლო. ნებისმიერი ადამიანი იბადება ორჯერ, ერთხელ ბიოლოგიურად და მეორედ სოციალურად. თუ მეორედ არ დაიბადე, პირველი დაბადება არის ფუჭი. არაფრობა, როგორც აკაკი ბაქრაძე უწოდებს თავის მშვენიერ წერილში. კაცი ადამიანს რომ მიუძღვნა რა, არაფრობის უარყოფა, ასე ქვია წერილს თუ ზუსტად მახსოვს. თავარი კითხვა სწორედ ეს არის. როდესაც ჩვენ ფერისცვალებაზე ვლაპარაკობთ, უნდა გვახსოვდეს, რომ ფერისცვალება სიტყვა დაიბადა მაშინ, იმ თვალსაზრისით, რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, როდესაც მაცხოვარმა წაიყვანა თავისი სამი მოწაფე რა თაბორის მთაზე და იქ მათ წინაშე ფერი იცვალა, ანუ სხვა ბუნებით, თავისი ღვთაებრივი ბუნებით წარუდგა, ხო? ფერი ხო ბუნებას ნიშნავს რა, როგორც იციან დასავლეთში ამ ფერი და იმ ფერი, ანუ ამნაირი და იმნაირია რა, ამ ბუნების და იმ ბუნების, ხო? ფერისცვალება გარკვეული აზრით ჩვენ გვაგონებს იაკობის კიბესაც. იაკობის კიბეზე ჩამოდიოდნენ ანგელოზები კიდეც და ადიოდნენ კიდეც. ეს რაღაც ორმხრივი მოძრაობაა. როგორც ცასა კავშირი მიწასთან, ასევე მიწა შეიძლება კავშირი ჰქონდეს ცასთან. ადამიანს შეუძლია განიღმრთოს, როგორც თეოლოგები ამბობდნენ, აი კიბეზე ავიდეს ზემოთ. მაგრამ შეუძლია კი? ილია ჭავჭავაძე ჩვენ გვეუბნება, რომ აი ამ სახით, როგორიც ჩვენ წარმოგვიდგინა ერთი მხრივ ვარსაბმა, მეორე მხრივ დარეჯანმა და მესამე მხრივ ყველა დანარჩენმაც, ვინც ამ მოთხრობაშია, ამ სახით ფერისცვალება არის წარმოუდგენელი ამბავი და მიუღწეველი მიზანია. ანუ სევდიანი მნიშვნელობა აქვს ამ მოთხრობას. კითხვაზე შესაძლებელია თუ არა ფერისცვალება, ეს მოთხრობა უარყოფითად გვიპასუხებს ჩვენ. და ამ პასუხის ტრაგიზმს ძალიან აძლიერებს პირველივე გვერდზე 5ჯერ ნახსენები, თუ 6ჯერ აღარ მახსოვს, ეტყობა რომ ქართველიაო. იმიტომ რომ ეს არ რჩება მხოლოდ პიროვნულ საზრისზე. ეს ფიქრი, ილიასი, ის განზოგადდება და ზოგად ქართველურ შინაარსაც იძენს და რაოდენიმე მნიშვნელოვანიც არის ის, რომ ილიას ფიქრი ეგეთი ღრმა ამ საკითხთან დაკავშირებით ეგრევე ასევე სევდის მომგვრელია, რომ ეგეთი დასკვნა გამოიტანა ბოლოს. ეს ჩვენთვის ესეთი გამაფრთხილებელი წიგნია. აი როგორც მაგალითად ჯაყოს ხიზნები ჯავახიშვილის. ახლა რაც შეეხება მეორე მოთხრობას, რომელიც თქვენ ახსენეთ, აქ ბერი და ყორანი. ეს მოთხრობა თავის დროზე 30-იან წლებში დაიბეჭდა და მერე საერთოდ არ გამოჩენილა არსად. ერთ ამბავსაც გაგიმხელთ. თავის დროზე მე ჩემს მეგობართან ერთად გამოვეცი 6 ტომეული მსოფლიოს რჩეული მოთხრობების. მოთხრობა ეს ჟანრი ძალიან მიყვარს და ამიტომაც. პირველ 5 ტომში იყვნენ უცხოელები. და მე-6 ტომი მთლიანად მიეძღვნა ქართულ ლიტერატურას. ძალიან საინტერესო მოთხრობები შევარჩიეთ მე მგონი ამ ტომისთვის. ერთ-ერთი კანდიდატი იყო ეს მოთხრობაც. ხო და ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანს ეს ძალიან ცნობილი სასულიერო პირია ახლა. რჩევა ვკითხე, აბა როგორი მოთხრობა, როგორ მოგწონს მეთქი. ხო და უთხარი რისთვისაც ვეკითხებოდი, იმიტომ რომ მინდა რომ აქ დავბეჭდოთ მეთქი და რომ შევხვდით მეორე თუ მესამე დღეს მითხრა რომ
ძალიან მაგარი მოთხრობა, მაგრამ გთხოვ რომ ეს არ დაბეჭდო. მიზეზებს ნუ გამოვიკიდებით ახლა ამ ამბის. ეს თხოვნა გავითვალისწინებე და ხანდახან ახლა ძალიან ვნანობ ხოლმე ამას. იმიტომ რომ მოთხრობა მართლაც შესანიშნავია და ძალიან ბევრ რამეზე დაგვაფიქრებს. მათ შორის იმ კითხვებზეც, რომელიც თქვენ ბრძანეთ ანა, რომლებიც. აი ყურეთ რა შეაქვს საქმე. ეს ყორანი სულ ყველაზე ბოლოს დაემოწაფა იმ ბერს, რომელიც მთაში ავიდა და იქ ცხოვრობდა მარტო. განდეგილი იყო. სხვა ცხოველები თუ ფრინველები ადვილად მოვიდნენ მასთან პირველივე დღიდან. და მართლა აღმერთებდნენ მას, ძალიან უყვარდათ ის. ამასაც უყვარდა ისინი. ეს რაღაცა ერთგვარი ჰაგიოგრაფიული მონაბერია, იმიტომ რომ იქ მაგალითად გრიგოლ ხანძთელთან როგორ ურთიერთობენ იქ ცხოველები და მას შემდეგ ეს ცნობილი ამბებია, ხო? ყორანი არა. ყორნის ბუნება არ ეგუება ამას, ამ ამბავს. აი სიწმინდეს თუ ამაღლებულობას აი ამ კაცის ბუნებისა ის ვერ ეგუება. იმიტომ რომ ეს სულ სხვა რაღაცას განასახიერებს. ის განასახიერებს ბუნებას, რომელიც გაუფრთხილებლად იღებს თავისას. იქ არ არის ადგილი არც ქრისტიანული სიყვარულისთვის, არც ლოცვისთვის, არც სხვაზე ფიქრისთვის. იქ განსაზღვრელი არის ეგო, ეგოიზმი ბატონობს ამის ბუნებაში. მას რაც ჭირდება და რაც უნდა, იმას მიიღებს ის ნებისმიერ ფასად. ბოლოს რატომღაც აი ეს რატომღაც უნდა დავიმახსოვროთ. ეს მაინც დაემოწაფება და ყველაზე ერთგული მოწაფე ხდება როგორც გახსოვთ. და ყველაზე ისეთი თვალსაჩინო მიმდევარი აი ამ ბერისა. და იქ იბადება ყველაზე მთავარი კითხვა. გახსოვთ როგორ კითხულობენ ეს დანარჩენები რომ თუ ეს შესაძლებელი იყო, ანუ ყორანს რომ ბუნება შეეცვალა. აქ უნდა გავიხსენოთ ჩვენ არ გათეთრდების ყორანი რაც უნდა ხეხო ქვიშით ეს ანდაზაც თუ ეს შესაძლებელი იყო აქამდე რატო არ მოხდაო და მანამდე ეს ბერი ფიქრობს რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია ეს რა სასწაულია რომ ეს ყორანიც აქ მოვიდაო და რა ბედნიერებაა რომ ეს შესაძლებელი ყოფილაო ახლა ის კითხვა კიდევ თუ ეს შესაძლებელი იყო აქამდე რატო არ მოხდა ახლა ეს დავიმახსოვროთ და ოდნავ წინ წავიწიოთ როდესაც ეს ბერი არ გამოდის თავისი სამყოფელიდან, ეს გარეთ ელოდება და შფოთავს რა. უნდა რომ შიგნით შევიდესერიდება. მე ერთი პირობა თუ გახსოვთ, ეს მნიშვნელოვანი მომენტია. იფიქრებს რომ მოდი ერთი ავფრინდები და გადაუფრენა მარემარეს და ვნახავ ხო და რომ ეს ფრთები რომ დაჰკრა ამ ჰაერს, ვერაფერიც ვერ ქნა, ვერაფრინდა. რის თქმა უნდა ლეოქიაჩილს ამით. როდესაც ადამიანი თავის ბუნებას კარგავს, ის თავის ძალასაც კარგავს, ვერ ფრენ, ყორანი ფრინველია, უნდა იფრინოს იმან. და მისმა სიწმინდემ ფრენის უნარი დააკარგვინა. რას გვეუბნება ამით? ლეოქიაჩელი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟია ამ მოთხრობის. და მე როდესაც შედის იქა, რაღაც ეს სურნელი წყალებში რომ მიიპყრობს მის ყურადღებას და რომ შედის და მასში ნელ-ნელა ის ბუნება იღრიძებს რომელიც მან დათმო სიწმინდის მოსაპოვებლად აი მაშინ მიდის და თვალებს შეუჭამს ამ უკვე გარდაცვლილ ბერს ის იმიტომ არ გამოდის რომ უკვე მკვდარია რა და გარეთ რომ გამოვა კმაყოფილი და გამაძღარი და რომ დაჰკრავს ამ თავის ფრთას ისე აიჭრება ჰაერში ვითომც არასდროს მარცხი არ განუცდია ამ თვალსაზრისით. ეს ძალიან არსებითი რამ არის. ეს კითხვა შეგვიძლია თუ არა ჩვენ, რომ კარგები ვიყოთ, შეგვიძლია თუ არა ჩვენ აი კიბეზე, იაკობის კიბეზე, სათნოების კიბეზე, როგორც იოანე პეტრიძე ახსენებს ხოლმე ხანდა. აი აქ შეგვიძლია თუ არა ავიდეთ. შეგვიძლია თუ არა ჩვენ დავთმოთ ჩვენი ეგოისტური ბუნება და გარდავისახოთ ისეთ არსებებად, ისეთ ადამიანებად, რომელთათვისაც ყოველთვის მნიშვნელოვანია იოანე მახარებლის ფრაზა, რომ ღმერთი სიყვარულია. შეგვიძლია ეს საერთოდ? აი ამას მე მგონია ძალიან
არსებითად ეხება ერთი მოთხრობა, რომელზეც ამ აუდიტორიაში ადრე მეუღე მისაუბრია აზროვნების აკადემიის მსმენელებთან. ეს არის პოლ ოსტერის მოთხრობა ოგი რენის საშობაო ამბავი. იქაც ეს თემაა. მანამდე ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად ნიკოლ ორთქიფანიძის საშობაო მინიატურები. გახსოვთ არა რა კონტრასტია აგებული ის, რომ აი 19 საუკუნის წინ იესო ჯვარს ეცვა, რისთვის ეცვა ჯვარს? რომ ადამიანი გამოეხსნა ცოდვისგან, რომ ადამიანი უკეთესი გამხდარიყო. და ეგრევე იბადება კითხვა, თვითონ ადამიანი გახდა უკეთესი იესოს შემდეგ, 19 საუკუნის შემდეგ. ან საზოგადოება გახდა უკეთესი, ან ჩვენი ცხოვრება გახდა უკეთესი და მას მოაქვს მაგალითები ძალიან ნეგატიური შინაარსის მქონე მაგალითები. რა, იქ პატარა ბავშვი კვდება და მშობლები ვერ შველიან, იქ ბრმა თერც რაღაცა ჭირს, აქ ვიღაცას უჭირს, იქ რაღაცა ხდება, აქ იყიდება საქართველო, ანუ ადამიანებიც ცუდ დღეში არიან და ქვეყანაც სამშობლოც ცუდ დღეშია. და რა შედეგი გამოიღო იმან ყველაფერმა? მოიგო იესომ თუ წააგო? რომ კრეხელური კითხვაა რა, ერთი შეხედვით, მაგრამ თვითონ იესოა ის პერსონა, ისტორიულიც და მეტაფიზიკურიც უგნებავს, რომელიც ჩვენ ასეთი შეკითხვების დასმის უფლებას გვაძლევს კი არა, გვაიძულებს უბრალოდ, რომ ასეთი კითხვები დავსვათ. იმიტომ რომ განვითარების საფუძველი თვითშემეცნებაა. ეს კითხვები ჩვენ უნდა დავსვათ. და ამ კითხვებს პასუხები უნდა გავცეთ. იმ მოთხრობაში შესანიშნავი პასუხია გაცემული, მე მგონი. გახსოვთ ის მოთხრობა? ორი სიტყვით რო აი ჩვენი მაყურებლისთვის რო გახდეს გასაგები, ხო? წერალს პოლი ქვია იმ წერალს ავტორები. New York Times-ი დაუკეთავს საშობაო მოთხრობას. ეს ეთანხმება და მე ცუდ დღეში ვარდება, იმიტომ რომ ვერ წერს ამ მოთხრობას. არ შეჯერა შობის მისტერიის. და არ უნდა რომ ტყუილი დაწეროს. და ის რაც სიმართლეთ შეიძლება შეასაღოს საზოგადოებას, აი ამის გაკეთება არ სურს, იმიტომ რომ შინაგანად წესიერი ადამიანია. ეს კითხვა ჭამს მას, შიგნიდან ჭამს, რომ იმ შობამ რამე შედეგი გამოიღო თუ არ გამოიღო და ამას უარყოფითად უპასუხებს და იტანჯება. და ოგი რენი, რომელიც არის მაღაზიის გამყიდველი და ამის მეგობარი, როდესაც გაიგებს ამ ამბავს, უყვება მას ერთ ამბავს. და თან ეუბნება, რომ ეს შენ დაგეხმარებაო, რომ ეს მოთხრობა დაწერო. ძალიან საინტერესო ამბავია, როგორ გამოეკიდა ერთხელ ეს ქურდს, რომელიც რაღაცას იპარავდა ის მაღაზიაში, ვერ დაეწია, მაგრამ მას დაუვარდა რაღაცა საფულეს მსგავსი რაღაც ალბათ. და იქ აღმოჩნდა მისი მისამართით სახელით რობერტი ერქვა იმ ქურდს, ახალგაზრდა კაცია. ამან ვერ მოიცალა, რომ ეს ჯერ დაებეზღებინა, ამას ფიქრობდა, პოლიციაში მისვლას ფიქრობდა, მე გადაიფიქრა ცოდვაო და ბოლოს როცა მოიცალა, მივიდა რომ ეს დაებრუნებინა. და ეს იყო დღე სწორედ შობის. შობა დღეს მოიცალა. და რომ მივიდა და ზარი დარეკა, თუ დააკაკუნა. იქიდან გამოვიდა ძალიან მოხუცი ადამიანი, ქალი. 90-ის თუ არა 80-ის მაინც იქნებოდა პოლოსტერი წერს. შენ ახარ რობერტ ამას ეკითხება. და არც კი ვიცი რატომო ეს რობერტი ეუბნება პოლს წერა. უპასუხე რომ ხო მე ვარო. იმან გულში ჩამეხუტაო და მითხრა რომ მე ვიცოდი რომ შენ რობერტ ბებია ეთელს შობა დღეს მარტო არ დატოვებდიო. მე შევედითო იქაც ვილაპარაკეთო რაღაცას მეკითხებოდა მე ვპასუხობდი. მე ერთი ბოთლი ღვინო აღმოაჩნდაო იმას და მე ჩავედი რაღაც პროდუქტები შევიძინე ამოვედი და კაი მაგრად მოუხინეთ მე და მოხუცმა ქალბატონმა. მე იმას დაეძინა ეს გავიდა სადღაც ტუალეტში, იქ აღმოაჩინა 6 მოპარული ფოტოაპარატი, იმიტომ რომ ქურდი იყო ეს. ერთ-ერთი თვითონ მოიპარა და წამოვიდა აქეთ. რა მაგრად მოგწეულ ხარო წერალი ეუბნება და ამას უკვირს რა ასქვია მაგრად მოვეკეციო. ბრმა ქალს, ბრმა იყო ეს ქალი, რა თქმა ხო. ბრმა ქალს მოპარე ფოტოაპარატი და წამოვიდა. არ გიცდია რომ უკან დაგებრუნებინაო ესე კითხა.
გიო მივედი 1-2 თვის მერე, მაგრამ იქ უკვე სხვაები ცხოვრობდნენო, როგორც ჩანს ეს ქალი გარდაიცვალა. და აქ კიდე ერთხელ ეუბნება ეს, რა მაგრად მოქცეულ ხარში, რა მაგარი კაცი ხარ შენ, ეუბნება. რატო ეუბნება? იმიტომ რომ ის მოხუცი ქალი პირველ წამს თუ ვერ მიხვდა რომ ეს რობერტი არ იყო, მეათე წამს აუცილებლად მიხვდა. მიუხედავად იმისა, რომ ბრმა იყო. და მან ხო თავიდანვე იცოდა რომ რობერტი არ იყო და იყო ოგირენი. მაინც ამის მიუხედავად ისინი ერთმანეთისთვის თამაშობენ. ოღონდ ერთმანეთისთვის თამაშობენ სინათლეს, სულის სინათლეს თამაშობენ. ერთმანეთს მათ ბედნიერი დღე აჩუქეს. ორმა ადამიანმა. და ამის მერე იბადება იქ ერთი ფრაზა, ხო იცით, საკვანძო ფრაზები არსებობს მოთხრობაშია თუ რომანშია თუ სხვაგან და სხვაგან. ესეთი ფრაზა, რომელიც ცალკეც კი ცოცხლობს დამოუკიდებლად. აი დააკვირდით როგორი ფრაზაა, პასუხია ჩვენს ფუნდამენტურ თავარ კითხვაზე. თუ ერთ ადამიანს მაინც სჯერა, როგორ შეიძლება ის ამბავი ნამდვილი არ იყოს? რა უცნაური პასუხია, რა? აი მე შემიძლია აქ სკეპტიკოსად გადავიქცე ხა და თქვა, რომ არაფერი არ გამოსწორებულა მანდა მაინც ახლა იესოს ასეთი ჯვარცმის, ასეთი თავგანწირვის შემდეგ. და ჩვენ რა უკეთესად ვფიქრობთ, ვიდრე სოკრატე ან პლატონი ფიქრობდნენ? ან მე და თქვენ შეგვიძლია უკეთესად გვიყვარდეს ვინმე ვიდრე რომეოს და ჯულიეტას უყვარდათ ერთმანეთი, ან რომელიმე ისტორიულ ცნობილ პირებს? კი ბატონო, ტექნოლოგიები ვითარდება და ბებია ჩემს რო უთო ქონდა, ახლა ჩემს შვილიშვილს უკეთესი აქვს ალბათ და მეც კარგ ტელევიზორს უყურებ გაცილებით, ვიდრე თქვათ უყურებდი 50 წლის წინ. მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანები ზნეობრივად უფრო მაღალ საფეხურზე ავიდნენ. ესე შემიძლია ვიფიქრო, მაგრამ ის წინადადება რაღაცას ვკარნახავს მე. თუ ერთ ადამიანს მაინც სჯერა, როგორ შეიძლება ის ამბავი ნამდვილი არ იყოს? დიახ, ძალიან დიდი მადლობა ასეთი ვრცელი და საინტერესო პასუხისთვის. აი, ისე მე ჩემი მხრივ ამას იგივე გარდაქმნასთან და ფერისვალებასთან დაკავშირებით, აი, ბერიდან და ყორნიდან ასეთ ბოლოს სიტყვებს გავიხსენებდი, ხო? რომ ბერის სიზმარი გაქრა მის მეხსიერებაში. და თქვენ რომ ამბობთ, რომ იგივე ქრისტეს შემდეგ ჩვენ შევიცვალეთ, გავუმჯობესდით ზნეობრივი თვალსაზრისით, ჩემი აზრით ადამიანთა უმეტესობისთვის და ალბათ კაცობრიობისთვისაც ქრისტეს ამბავი და ქრისტეს მისტერია არის ქრისტეს ზღაპარი. ისევ როგორც ყორნისთვის იყო აი ეს ბერთან გატარებული დრო, ბერის ზღაპარი, რომელიც გაქრა მისი მეხსიერებიდან და აი ამას რო ცოტა უფრო ჩაუღრმავთ, ასეთ რამეს ვიტყოდი, აი ყორნის და ბერის ურთიერთმემართება ერთმანეთთან, ხო? თქვენ თქვით, რომ ყორანი გადაიქცა ბერის ყველაზე ერთგულ მოწაფედ, ყველაზე ახლო ურთიერთობა ჰქონდა ბერთან. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამას ჰქონდა არა რეალური და ნამდვილი ხასიათი, არამედ ეს იყო გატაცება და ხანგრძლივი გატაცება. და ყორანი თავის გარდაქმნას და იმ ფერისცვალებას აიგივებდა ბოლომდე ბერის სახესთან, ამ ბერის ხატებასთან. და მის თვალშია ეს ბერის სახე იყო აბსოლუტიზებული, ასე რომ ვთქვათ. და როგორც კი ბერი გარდაიცვალა, მაშინვე დამთავრდა მისთვის ეს გარდაქმნა და მაშინვე დამთავრდა მისთვის ახალი ცხოვრება და ახალი სამყარო. და აი გარედან იმპულსს ლაპარაკობთ ახლა თქვენ. ზუსტად. გარეგანის აბსოლუტიზაცია. გარდასახვა და გარდაქმნა არამედ შენ მიღმა რაღაც პროეცირება შენი სურვილისა, თუ არსებობს ასეთი სურვილი. მე აი თუ არ შეგაწყვეტინეთ ახლა თქვენ, ერთი გენიალური სრულიად მოთხრობა გავიხსენო ხორხე ლუის ბორხესის, რომელსაც ქვია პარაცელსიუსის ვარდი. ამ მოთხრობას ხშირად უკითხავ ხოლმე ჩემს მოსწავლეებს და ჩემს სტუდენტებს და ყოველ ჯერზე ერთი და იგივე რეაქცია აქვთ ამათ. აღფრთოვანების. ფიქრით აღფრთოვანების. იმიტომ რომ ფიქრი არა მარტო ჭეშმარიტი შეიძლება იყოს, არამედ შეიძლება ესთეტიკურიც იყოს. როდესაც ჭეშმარიტება ესთეტიკურიც არის, ის არის აბსოლუტური სრულყოფილება, მაშინ. ამ მოთხრობაში არის ძალიან საინტერესო ამბავი. თუ არ შეგაყოვნებთ, გეტყვით ამ ამბავს.
პარაცელსიუსთან, რომელიც ისტორიული პირია მომეხსენებათ თქვენ. სხვადასხვა პარაცელსიუსის ფიგურა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ალქიმიასთან არის დაკავშირებული. ალქიმია გარდაქმნის ხელოვნება არა მარტო გარეგანი გარდაქმნა, რაღაც მდაბალს თქვა, ტყვიას გადააქცევ ოქროთ, ბრწყინვალე ოქროთ. არამედ შინაგანი გარდაქმნა, ხო? დაბალი ადამიანიდან გამოკვეთს და გამოაღვიძებ ახალ ადამიანს ნათელს. ამას ეხება ეს მოთხრობა, სწორედ. ეს ზის თავის ოთახში კოლბებით სავსე ოთახია და ეს კოლბები არის მტვრიანი. აქცეთ ყურადღება, ანუ კაი ხანი არ არის გამოუყენებიან. და ამ დროს მოდის ვიღაც ახალგაზრდა კაცი მასთან, რაღაცა შეკურით. და ეუბნება, რომ მე მინდა რომ შენი მოწაფე გავხდეო. და ეს თავიდან მიიღებს გასაკვირველია და მერე დგება იმ მოწაფის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფრაზის თქმის დრო. ის ეუბნება, რომ შენ რო დაგემოწაფო მე, რომ დავრწმუნდე, რომ მე სწორ გზაზე ვდგავარ, ამიტომ სასწაული მიჩვენეო. ადამიანებს ხოიცით სასწაულები მოწონთ ძალიან, რა? ხანდახან ჩვენი საზოგადოებაც მედგრად გამოეკიდება ხოლმე სასწაულს და ყოველწლიური სასწაული ჭირდება ხოლმე ხანდახან. კარგად დააკვირდით ამ მომენტს. მე მინდა რომ სასწაული მაჩვენეო და რა უნდა იცით, აი ხელში ვარდი უჭირავს. ამ ვარდს ეგ რომ ის ცეცხლიანთი ეგ ჩავაგდებო, ის დაიფერფლებაო და მე შენ აღადგინე და მე შენი ვარო უთხრა. აი ეს მაჩვენე ოღონდ. თელი ამბავი რა არის იცით, ადამიანები ხშირად ვერ არჩევენ ორი სიტყვის და ორი ცნების მნიშვნელობას ერთმანეთისგან. ერთს ქვია ცოდნა და მეორეს ქვია რწმენა. შენ თუ სასწაულს ელოდები, ის სასწაული თუ ნახე შენი თვალით, მაშინ შენ უკვე იცი რომ ასეთ სასწაული არსებობს და მაშინ ეს შენი ცოდნა და შენი რწმენა არ არის. იმან პარაცელსიუსმა უთხრა სწორედ აი ეს, მეო შენი რწმენა მჭირდება თუ დამემოწაფები და არა ცოდნაო დასაწყისშია. ის დაბეჯითებით ითხოვს მაინც, რომ ეს სასწაული მის თვალწინ ჩაიდინოს, ასე ვთქვათ, პარაცელსიუსმა. ეს არაკეთებს ამას. და ის ეუბნება, რომ აი, მთელი ჩემი ქონება აქვს, ოქროები აქვს. დაყარა იქ. მზადა ვარო ეს გადაგიხადო, მზადა ვარო წლები შევალიო შენთან ყოფნას, რა გახდა ასეთი ერთი სურვილი შემისრული, ეს ერთი სასწაული გააკეთეო ჩემ თვალწინო. ეს უარსეუბნება და ის კაცი ჩააგდებს მაინც ამ ვარდს იქ. და ოღონდ მანამდე არის ძალიან საინტერესო ამბავი, მტვრიანი კოლბები ხო გახსოვთ? ის ეუბნება, რომ როგორ შეიძლება მაინც შენ აი ამ ვარდის გაცოცხლებას? ეს არ უდასტურებს არაფერს, მაგრამ ერთს ეუბნება, რომ სიტყვით შეიძლება ამის გაკეთებაო. ჩვენ გვახსოვს, რომ სამყარო სიტყვით შექმნა, ღმერთმა რა, იმას კოლბები არ დასჭირვებიან. ისევე როგორც არც პარაცელსიუსს აღარ სჭირდება იმ სიმაღლეს მიაღწია განვითარების ამ ადამიანმა. მოკლედ ეს მოწაფე ჩააგდებს ამ ვარდს, ამ ცეცხლში ეს იფერფლება, ეს ელოდება ერთხანს რომ ეს აღადგენს ამ ვარდს, ეს არ ხდება და მე ის რას იფიქრებს იცით მოწაფე, რასაც ყველა იფიქრებდა. ეს შარლატანია, ამას არ შეუძლია ესა. და მე კიდევ ვთხოვ ამ მოხუც კაცს, რომ ჩემ თვალწინ ეს სასწაული ჩაიდინოს, მას ეს არ შეუძლია და ეუბნება, კაი მე წავალ და თუ ამ აზრზე დავდექი, რომ ესე დაგემეწოფო შენ რწმენით, მაშინ მოვალო და ამან უთხრა, კარგია, ამ სახლის კარი შენთვის ყოველთვის ღია იქნებაო, თუმცა ორივე მიცის რომ ის არ მოვა აქ არასდროს. და ის რომ მიდის, ეს უბრუნდება თავის ადგილს და ხედავს ამ ვარდს და ასეთია ბოლო ფრაზა ბორხესის, მან წარმოთქვა სიტყვა და ვარდი აღდგა. აი ეს არის მე მგონი კლასიკური ნიმუში იმისა, რას ნიშნავს ფერის ცვალება. ფერის ცვალება პირველ რიგში აქ და აქ ხდება და არა ამის გარეთ. ეს რეალობა სასწაულს ითხოვს ხოლმე და გული და გონება, გონება ცოტა ნაკლებად და გული მეტად, ისინი რწმენას ითხოვენ. ჩვენ ხანდახან გვეშლება ხოლმე და ვამბობთ, რომ გონება მხოლოდ ცოდნასთან არის დაკავშირებული.
ის შესაძლოა ყველაზე მეტადაც გულის შემდეგ, ყველაზე მეტადაც გრძნობდეს, რას ნიშნავს რწმენა. იქნება ამიტომაც არის, რომ ხანდახან კი არა და ხშირადაც ძალიან ცნობილი მეცნიერები ბოლოს და ბოლოს მაინც ღმერთთან მიდიან ხოლმე. ძალიან საინტერესო იყო. დიდი მადლობა მოთხრობის გაზიარებისთვის და თქვენი თვალსაზრისებისთვის. აი მე ჩემი მხრივ ასეთ რამეს დავძენდი უბრალოდ ჩემი წამოწყებული სიტყვა რომ გავაგრძელო რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები და აი ყოველ შემთხვევაშიც ასე მოხდა რომ გარეგანში ან სხვა ადამიანში სხვა არსებაში ეძებენ აბსოლუტურს და მის გაიგივებას ახდენენ აბსოლუტთან და აი პარაცელსიუსის ამბავიც იგივეა ხო მასთან მოწაფე მიდის ეუბნება მინდი შენ აღადგინე ასე ვთქვათ ეს ვარდი ხო ეს დაფერფლილი ვარდი და ამ სასაულის სახით მას უნდა პარაცელსიუსში ღმერთი დაინახოს და ღმერთად გაიხადოს პარაცელსიუსი, მაგრამ ის ამას არ იზამს. არ ეთეძებს იმას. ზუსტად, იმიტომ რომ ეს ასწავლის შენში როგორ დაიბადოს, შენში ამას. და მთავარი ისე რომ აბსოლუტი არ არის კონკრეტული, არ არის შეზღუდული, არც ერთ პარაცელსიუსზე და კიდევ პარაცელსიუსისნაირ გენიალურ ადამიანზე არ დაიყვანება. ის არის ღიაობა, ეგ არის თავისუფლება. და ამას ვიტყოდი, აი გარდაქმნის შემთხვევაში ხშირად ის შიშია ხოლმე, ამას ის შიშია ხლავს თან, რომ აი თუ გარდაიქმნება არსება, ბუნება, ესე იგი გამოდის არსების და ბუნების გარდაქმნა უნდა ნიშნავდეს არსებისა და ბუნების დაკარგვას. ამიტომ შენ აღარ ახარ ყორანი აღარ იქნებოდა. მისი ეს ძველი ქვეყნიერებაც რაღაც ცალიშო და სასიკვდილოც დამთავრდებოდა. მაგრამ ეს ასე არ არის. და გავიხსენებდი იგივე თქვენს სახარებიდან მოიყვანეთ ხომ ციტატა და მეც გავიხსენებდი ასევე ქრისტეს სიტყვებს, სადაც ქრისტე ამბობს, რომ თქვენ უნდა დაკარგოთ მოწაფეებს ეუბნება თქვენი თავი. უпростоრად ბერძნულად ცხოვრება არის ნათქვამი, ან ასე ფსიქე არის გამოყენებული, რაც სულსაც ნიშნავს და ვინც დაკარგავს თავის ცხოვრებას ან თავის სულს, ის შეიძენს თავის თავს. ახლა ეს ხო პარადოქსია, რას ნიშნავს? მე თუ ჩემ თავს, ჩემ ცხოვრებას კარგავ, ჩემ თავს როგორ ვიცე? ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შენ მიერ შენივე თავის დაკარგვა ნიშნავს შენივე თავის გაფართოებას, შენი ვიწრო შეზღუდული კონკრეტული სამყაროდან გამოსვლას და შენს გათავისუფლებას. და თავის მხრივ შენ გათავისუფლებაში და თავისუფლებაში შენ ნამდვილად იქცევი შენი საკუთარი თავის უფლად და შენი საკუთარი თავის მფლობელად. ან რაც თქვენ ბრძანეთ ახლა. იგავები ხო გიყვართ თქვენ? იგავებმა იციან მოკლედ თქმა. ერთ აღმოსავლური იგავია ეს. ერთ ბრძენ კაცთან ახალგაზრდა მივიდა და ჰკითხა რომ როგორ ვიცხოვრო მე? რომ ღირსეული ადამიანი ვიყო, რომ არ შემრცხვეს წუთი სოფელში რომ დავიბადე. აი რა როგორ ვიცხოვრო? იმან ძალიან მოკლე პასუხი გასცა. გააკეთე ის რაც შეგიძლია. წარმოიდგინეთ თქვენ რა ბედნიერი იქნებოდა სამყარო, ყველა იმას რო აკეთებდეს რაც შეუძლია. მაგრამ ამით არ თავდება ეს იგავი, ეს უკან მოდის და გულს დააკლდა ის პასუხი. რას ნიშნავს ეს გააკეთე ის რაც შეგიძლია? ხა ამისთვის ბრძენთან მისვლა არ არის, მაგრამ საჭირო იფიქრა და მოტრიალდა. ისევ მოვიდა და ეუბნება რომ კიდევ მირჩეო რაღაც. იმან გაუღიმა და უთხრა ისიც გააკეთე რაც არ შეგიძლია. ზუსტად, მეც მოკეთ ვიყავი. იმაზე მეტიც უნდა გააკეთო რაც შეგიძლია და ანუ რაც არ შეგიძლია. ფერის ცვალებაც, განვითარებაც, თავისუფლებაც იმისთვის არსებობს, რომ შენ აი აქედან გადაწიო ეს საზღვარი, უბრალოდ რაც არ შეგიძლია ის შემოიყვანო შენი საზღვრის შიგნით. ხო? ეს არის ჩვენი ცხოვრება, რასაც მოვასწრებთ. აი თქვენ გამიგეთ და მეც გაგიგეთ, ეს უკვე რაღაც კომუნიკაცია ხო? ხო. შეგვიძლია ამის აღსანიშნად ერთმანეთს ეს ჭიქებიც მეუჭახუნოთ. არა, მართლა ძალიან კარგი აქტი იყო მე. ჩვენ გაგიმარჯოთ და კარგ ფიქრსაც. ისე მე არ მინდა რაღაც ძალიან აკადემიურ კონტექსტში ესწავლოთ, მაგრამ ეხლა დამებადა ასეთი ფიქრი, აი როდესაც ამ ორ ქართულ ნაწარმოებზე ვსაუბრობდით, შეიძლება თქვენთვისაც საინტერესო იყოს, ხო? ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანი და ეს ლეო ქიაჩელის ბერი და ყორანი და ვფიქრობდი ფილოსოფიურ გავლენებზე და რომელი ფილოსოფიით არის თითოეული ეს ნაწარმოები მოტივირებული და შთაგონებული და რა ფილოსოფიას მეტყველებს. ილიას შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ის მეტყველებს აი ქრისტიანობას, რა ქრისტიანულ მორალს მეტყველებს, გარდაქმნის შესახებ, განახლების შესახებ, ფერიცვალების შესახებ და
მე ძალიან მიყვარს ხოლმე სულ პავლეს სიტყვები მომყავს, პავლე მოციქულის სიტყვები კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლედან, სადაც ის აი მეორედ მოსვლის შესახებ საუბრობს და ასეთი სიტყვებს ამბობს და ჩვენ გარდავიქმნები და ჩვენ სხვად ვიქცევით, ან და ჩვენ განვახილდებით. ხო და ანუ ილიას შემთხვევაში ეს მოთხრობა ამით არის, აი ამ მორალით და ამ მეტაფიზიკით, ასე რომ ვთქვათ, შთაგონებული და აი ხო ვფიქრობდი ლეოქიაჩელთან, აი თვითონ ეს ყორნის სახე, აი ეს სიცოცხლე, სიკვდილისა და სიკვდილის დიალექტიკა და ყორნის მხრიდან თავისი ძველ ბუნებაში დაბრუნება თუ ჩაბრუნება და იქ ზეიმი. აი მე ახლა აქ როგორც ახლა ფილოსოფიური თვალსაზრისით უფრო ვგრძნობ ნიჩიანური ფილოსოფიის ძალიან დიდ გავლენებს. ხა ასე სპონტანურად გავაჟღერე, ხო? და იმ ნიჩეს ფილოსოფიას, რომელიც გეუბნება, რომ შენი საკუთარი ბუნება არის შენი ბედი, შენი ფატუმ, აი როგორც ლათინურად რომ ვთქვა და ყორანმა რასაც მიაღწია ბოლოს, ეს არის ამორ ფატი, ანუ საკუთარი ბუნების, საკუთარი ბედისა და საკუთარი აუცილებლობის სიყვარული. და ეგ არის სწორედ ნიჩეს ფილოსოფიაში, რომ ყველაფერი, ანუ ყველა არსება საკუთარ თავს უბრუნდება და მარად ტრიალებს ყოფიერების ბორბალი. აი ლეოქიაჩელიც ყორნის სახით ამაზე იმობს. რომ მე ასე ვიჭერ, ეგ მაინც ფილოსოფიურად ორი რამ გამახსენეთ ახლა თქვენმე თუ პირველი ეს არის სამყაროს გაზრების ბიბლიური მოდელი, რომელიც განსხვავდება ანტიკური აღქმისგან. ანტიკურ სამყაროში მთელი ჩვენი ყოფიერება ეს არის წრე. ამ წრეში არის ადამიანი, ამ წრეს ჭრեց და ამ წრის მიმართ აქვს პასუხისმგებლობები და სურვილები და ოცნებები და ყველაფერი დანარჩენი. ოღონდ ამას ერთგვარი სტატიკა ახლავს. ჩაკეტილი წრე არის და ამიტომ შენიშნავენ ხოლმე მეცნიერები, რომ ბერძნებისთვის ისტორიული ფაქტი თუ ის მნიშვნელობდა, მალევე გადაიქცეოდა ხოლმე მითად. იმიტომ რომ წრე ტრიალებს, ამას არც დასაწყისი აქ არ დასასრული არ აქვს წრეს. ახლა ბიბლიას თუ შევხედავთ, თუ იქ იმ წრეს ქვია კოსმოს, რაც არის მშვენიერსაც ნიშნავს და წესრიგსაც ნიშნავს, ხო? სხვათაშორის ხო, სამყაროსაც ნიშნავს და პითაგორამ გამოიყენა პირველმა ეს სიტყვა სამყაროს მოწესრიგებულობის აღნიშნულად. რა? იმას თუ კოსმოსი ქვია, ძველი ებრაელები ამ სიტყვას რო თარგმნიდნენ, მას უწოდებდნენ ოლამს. ან ზურაბ კიკნაძე ამბობს აპოსტროფით ყოლამ. ეს რას ნიშნავს? ეს არის დროს სივრცე. ეს არ არის წრე, ეს არის მდინარე. ეს დინებაა. თავიდან არის ღმერთი, მერე არის ღმერთი, რომელმაც შექმნა სამყარო და ეს სამყარო თითქოს მოედინება მისკენ მიზნობრივად, ტელეოლოგიურად იტყვიან. აი ესე მოდის და ეს პროცესი რომ დამთავრდება, ისე მარტო ღმერთი. ამიტომ ამბობს იესოს ახარებაში მე ვარ ანი და ჰოე, მე ვარ დასაწყისი და დასასრული. ახლა მე და თქვენ რომ საუბრობთ, ეს ისტორია და ეს ისტორია არის შუაში. ისტორია არის ამ დინარის მოსვლა პირველი წამიდან სამყაროს შექმნისა, სამყაროს დასასრულამდე. აი ეს მდინარეა. ამას ქვია ოლამ. ეს არის მარტო სივრცე არ არის და არც მარტო დრო არ არის, ეს არის დროს სივრცე. და ამ დროს ამ დინარეში ყველა წერტილი ნებისმიერ სხვა წერტილს გულისხმობს. აი რასაც წეღან აპერირებდით თქვენ, რასაც წეღან ახსენებდით, რომ აი მაგალითად დავით გურამიშვილს აქ ერთი ლექსი, რომელსაც ქვია ადამის საჩივარი. ეს ოლამური საზრისი ძალიან მკაფიოდ ჩანს, ყველაზე მკაფიოდ ჩანს დავით გურამიშვილთან ქართულ ლიტერატურაში. თუმცა ჩანს მერანშიც ძალიან მაგრად და ასევე ჩანს ილია ჭავჭავაძის აჩრდილშიც, პოემაშიც. მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა, მე ვარო შენი თანამდევი უკვდავის სული, აი მთელ მდინარეს რო გამოხვება ის უკვდავის სულია ესა. რა არის კაცობრიობა? კაცობრიობა არის ჯაჭვი, რომელსაც ქმნიან მოკვდავნი, თუმცა ეს ჯაჭვი არის უკვდავი, იმიტომ რომ უსასრულოა სანამ სამყაროს ბოლო არ ეკნება, მანამდე ეს ჯაჭვი არის ცოცხალი, ასე ვთქვათ, ხო? თუმცა მოკვდავნი ქმნიან უკვდავებას. მოკვდავობით იქსოვება უკვდავება. ხო. მოკლედ გურამიშვილს აქ ერთი ლექსი, რომელსაც ქვია ადამის საჩივარი.
ადამი იწყებს ლაპარაკს, თავის ისტორიას ყვება როგორ დაეცა და ასე და ასე შემდეგ. და სად ენაცვლება მას დავით გურამიშვილი ვერც გაიგებთ თქვენ. ანუ იქ ეს დავით გურამიშვილი და ეს ადამი ერთნი არიან. გურამიშვილს შეუძლია რომ ღვთისმშობლის სახელითაც ილაპარაკოს, იესოს სახელითაც ილაპარაკოს. ნებისმიერი, ვინც დაბადებულა, ან ვინც დაიბადება, მომავალში ყველა სახელით შეუძლია რომ ილაპარაკოს. აი ეს არის ოლამი და სხვათა შორის ამ ოლამში ადამიანის ცხოვრების საზრისის თემაც ძალიან კარგად, კაფიოდ დასანახი ამბავია. აი შენ დაიბადე ამ წერტილში, ხო? იცხოვრე და ზუსტად იცი რომ სადღაც არ იცი ეს დაბადების დღესავით არ იცი ის ბოლო დღე, მაგრამ კიდე კაი რო არ ვიცით, თორე ტანჯვად გვექცეოდა მთელი ჩვენი ცხოვრება. არის ბოლო წერტილი. აი ამ ორ წერტილს შორის შენი წილი გზა უნდა გაიარო. ეს მერანი შეიძლება იყოს აი ერთ-ერთი ახსნა, სიმბოლური ახსნა მხატვრული სახის. შეიძლება იყოს ღვთის ძახილი ადამიანში. შენ რო გეძახის, წამოდი აქეთ, ჩემკენ. იარე, განვითარდი, უფრო მეტი გახდი, შენი წილი გზა გამოიარე. რატო უნდა გაიაროთ იცით ანა თქვენი წილი გზა? თქვენ ეს არ გააკეთეთ. თქვენ შვილს ამ თქვენს მომდევნოს მოუწევს იმ გზის გავლა, რომელიც თქვენ არ გაიარეთ. და შეაფერხებთ ამას. შეიძლება უმნიშვნელოდ ამ ხელა ისტორიულ თუ მეტაფიზიკურ პროცესს, მაგრამ მაინც შეაფერხებთ ამას და თქვენ უსაზრისოდ იცხოვრებთ. აი როგორც ლუარსაბი მოკვდა და არაფერი არ იყო. არც მისმა სიცოცხლემ შეძინაო რაღაცა ამ წუთისოფლსა და არც მისმა სიკვდილმა დააკლო რამეო, არა? ილი ამბობს. ხო, ერთი ეს გამახსენა მეთქია ეს ოლამური ხედვა. და მეორე არის ძალიან საინტერესო ასევე ამბავი დიონისე არეოპაგელის. რუსთველი ახსენებს მას მოგეხსენებათ. ძალიან ცნობილი სტროფია ეს არა? ამ საქმესა დაფარულსა ბრძენი დივნოს გააცხადებს. პირდაპირ დიონისეზე მეანიშნე. ღმერთი კარგსა მოავლინებს. მან მარტო კარგი შექმნა. ასეც არის არა? ბიბლიაში წერია რომ ყოველი დღის ბოლოს გადახედავდა და ამბობდა ეს სიკეთილი, ეს სიკეთეა. ხო. არ შეიძლება ის აბსოლუტური სიკეთეა და მისგან ბოროტება ვერ დაიბადებოდა. ნახეთ რას ამბობს? ამ საქმესა დაფარულსა ბრძენი დივნოს გააცხადებს, ღმერთი კარგსა მოავლინებს და ბოროტსა არ დაბადებს და მერე არის მთავარი ამბავი. ავსა, ანუ ბოროტებას, წამერთ შეამოკლებს. ნახეთ რას ამბობს? დროში შეზღუდავსო. კარგსა ხანგრძლად გააკვლავებს. სიკეთე რა გიღა ღმერთისგანაა, ის მარადიულია და ბოროტება რა გიღა ღმერთისგან არა, მას არსება არ აქვს და ის დროში შეზღუდულია. განა არ არის, განა ვერ აღვიქვამთ, ან განა ვერ დავინახავთ. ჩვენ ყოველდღე ვხედავთ ავადმყოფობას, ღალატს, უბედურებას, კაცის კულას, ყველაფერს ვხედავთ, ამ ბოროტებას ვხედავთ, მაგრამ ეს არის კვამლივით, რომელსაც კი ხედავ, მაგრამ ის გაიფანტება. მას არ ხელეწიფება, რომ არადისობა დაამარცხოს, როგორც ერთ წამს არ შეუძლია, რომ დაამარცხოს ერთ წელიწადი, მაგალითად, ან 100 საუკუნე. ხო? და აქედან მე ერთი ძალიან საინტერესო ამბავიც იბადება სხვათა შორის, რომ რუსთველთან ვეფხის ტყაოსანში არის შემთხვევითობათა მთელი ჯაჭვი სიკეთე ერთადერთი ვიწრო ბილიკით გაივლის და ისე მივა ქაჯეთის ციხის დამხობამდე ეს ყველაფერი. რაც კი ხდება აქა, ტარიელის თავგადასავალი აიღეთ ავთანდილის, ფრიდონის, სხვათა და სხვათა, რაც კი ხდება, არაფერი არ უწყობს ხელს იმას, რომ ქაჯეთის ციხე დაეცეს და ტარიელმა და ნესტონ დარეჯანმა ერთმანეთი ნახონ. მაგრამ აბსოლუტურად შემთხვევითი რამდენიმე მომენტის გადაჯაჭვამ გამოიწვია ის, რომ ქაჯეთის ციხე დაინგრა. ანუ რუსთველი ჩვენ გვეუბნება, რაც გინდა მოხდეს და როგორც გინდა მოხდეს, სიკეთე საბოლოოდ აუცილებლად დაამარცხებს ბოროტებას, იმიტომ რომ მას არსება აქვს და იმას არა. არსება მისი გრძელია. ძალიან საინტერესო იყო. ხა თუ თქვენ დრო გაქვთ, აი ჩვენ საზღვარგარეთული ლიტერატურა შემოვიტანეთ, ხო? და აი ბორხესი ვახსენეთ მაგალითად და მე მინდა კიდევ გავიხსენოთ ძალიან ცნობილი მოთხრობა, ასევე აკუტაგავას მოთხრობა, თქვენ გიყვართ ხოლმე მისი ხსენება, ნანკინელი ქრისტე. და იგივე შეიძლება ითქვას, რომ ესეც ფერიცვალებას და გარდაქმნას ეხება, იმიტომ რომ რატო რა გვაქვს ამ მოთხრობაში ასახული, ხო? ეს არის გოგონა 15-16 წლის, რომელიც მეძავია, სიფილისი შეეყრება, ამ წყლებით არის დაავადებული და მოთხრობის ბოლოს ის განკურნებულია, გაქრება მისი
ეს სიფილისი, ანუ აქ რას ნიშნავს? გამოჯამრთელება არის, ხო? ჩვენ უნდა დაგვაუწეს ეს ქრისტიანულად მონათლული გოგონა არის და ჯვარცმის კომპოზიცია კიდია კედელზე. კი, აი ეს და აი ეს თავის მხრივ გამოჯამრთელებაც რასთან არის დაკავშირებული? ეს დაკავშირებულია იგივე სიკვდილის დამარცხებასთან, ხო? თავის მხრივ ეს დაკავშირებულია ერთგვარ ალქიმიასთან, რაც მე ვახსენე, აი, როდესაც რაღაცა ტყვია შეიძლება გადაიქცეს ოქროთ. და აი ამ მოთხრობაში მე თვითონ შევნიშნავ, ხო, მე რა შევნიშნავ მარტივი შესამჩნევია, ხო? ორი პლანია თითქოს მოთხრობაში. ერთს პროფანულ პლანს ვეძახე და მეორეს ვეძახე, მე უწოდებდი საკრალურ პლანს, ხო? პროფანული პლანის მიხედვით ეს სიუჟეტი როგორ ვითარდება. ამ გოგოს შეეყარა სიფილისი, თავისმა მეგობარმა ურჩია სხვას გადასდა, შენ აღარ გექნება, ეს უარს აცხადებს. ერთხელაც შემოდის მის ოთახში ვინმე მეტისი და ვიგებთ, რომ ეს კაცი შემდეგ უკვე ვიგებთ ამას, რომ ეს კაცი არის რაღაცა ისეთი აღვირახსნილია, ცუდი ზნის ადამიანია, ამ გოგოს დაპირდება. ეს კი ჯვარცმაზე გამოსახულ მაცხოვარს მიამსგავსებს, ხო? კი, ეს ჯვარცმაზე გამოსახულ მაცხოვარს მიამსგავსებს, ეს მიამსგავსებს, ეს $10 პირდება და რადგან მიამსგავსებს ეს გოგონა მას ქრისტეს, ამიტომ შეუღლება და მისი გაგებით ის პირველად გამოცდის, ხო, სიყვარულს. მე მიდის ეს კაცი, ამას მიატოვებს, არც ის დაპირებულია $10 არ ჩანს და ბოლოს ეს კაცი ვიგებთ, რომ გარდაიცვალა სიფილისისგან. ანუ ეს არის, რა ვიცი, რაღაცა პროფანული პლანი, სრულიად ჩვეულებრივი, არაფერი. ეხლა საკრალური შემთხვევაში რა ხდება? საკრალური შემთხვევაში ასე, რომ ამ გოგონას ჯერა, რომ მას მოევლინა რეალურად ქრისტე და აქ რაღაცა საოცრება ხდება. როდესაც ეს კაცი შემოდის, მის ამ კაცის სახე ხო ეცნობა და მე ქრისტეს ჯვარცმა და ეს ჯვარცმა უცებ დაეცემა. ეხლა პროფანულ პლანში ეს ჯვარცმის ძირს დავარდნა, შეიძლება ვთქვათ, ჩამოვარდა, შეიძლება ვთქვათ, რომ შემთხვევითობაა, მაგრამ საკრალურ პლანში ეს არის ნიშანი, ეს არის სასაული. და აი ამ სასაულის ყოლად ამ გოგომ გამოახდინა ამ კაცის ქრისტესთან გაიგივება, იდენტიფიცირება და აქ მოხდება მათი შეუღლება. მე არის სიზმარი ამ გოგოს, სადაც ასევე ქრისტე ეს სიზმრება, რაღაცა სიმდიდრე, ხო, რაღაც სხვადასხვა ნუგვარით მოფენილი სუფრა ეს სიზმრება გამოიღვიძებს და განკურნებული არის ეს იმისგან, რა ვიცი, თავისი სიფილისისგან და აი ამ ორ პლანთან დაკავშირებით, ახლა სად აკუტაგავა და სად ილია ჭავჭავაძე, მაგრამ აი ასეთ მსგავსებას და ნათესაობას დავინახავდი. ილიაც ასეთ რაღაცას ამბობს, ერთი და იგივე ამბავიო, შეიძლება იყოს სატირალიცო და შეიძლება იყოს სასაცილოцо. და მე ისტორიას ყვება, რომ ერთი დედაკაცი იყო, რომელიც გალოთებული დედაკაცი ბოლოში ყვება, ხო, ამას ბოლო თავში. დედაკაცობაც დაკარგული ქონდა და ადამიანობაც დაკარგული და ეს ბიჭები დააყენებდნენ ხოლმე და პამპულასავით ახტუნავებდნენ და ვიღაცეები ამას იმ ბიჭებს შორის ტიროდნენ და ვიღაცეები ციცინოდნენ და ილია იძახის, რომ ორივე მართალია. ასევე ამ ნანკინელ ქრისტეშიც ორივე პლანი მართალი პლანია. ოღონდ ერთიო ილიას სიტყვებით რომ ვთქვათ, ერთნი რომლებიც იცინოდნენ, ამას მხოლოდ თვალით ხედავდნენ, ფიზიკური თვალით. აი ვიღაცეები რომლებიც ტიროდნენ ამასე, ისინი ამ ყველაფერს ხედავდნენ გონების თვალით. გონებას კი იშვიათად გაეცინებაო. და აი ასევე გვაქვს, ხო, ამ ნანკინელ ქრისტეშიც. აი ერთი ის რაღაცა პროფანული პლანი და ერთი ხედვა, რომელიც ასევე მართალია და მეორე რაღაცა საკრალური. და პირველ შემთხვევაში იმ პროფანულ პლანში, ან იმ პროფანულ მატრიცაში ასე უწოდებდი, გარდაქმნა რეალურად არ ხდებოდა ფერიცვალება, იმიტომ რომ აქ რასთან გვაქვს საქმე? ესე იგი, ადამიანს ჰქონდა სიფილისი, თვითონ სხვას გადასდო და განიკურნა. ის ხო დაიღუპა, ხო? რასაც მეგობარი ურჩევდა, მოკლედ ის მოხდა, ხო? აი, მოკლედ ვიტყოდი, ის გააკეთა და ანუ გამოდის, რომ გარდაქმნა კი არ ხდება, მე ჩემი ცუდი სხვას გადავეცი და ასე ჩვენ ასე სულ წრეზე ვტრიალებთ მუდმივად. მაშინ, როდესაც მეორე შემთხვევაში ის მეტისის სიკვდილი საერთოდ არ ჩანს და ის მეტისით მეტისი არ არის, არამედ ის ქრისტეა, რომელმაც ის გაათავისუფლა ამ, რა ვიცი, ამ დაავადებისგან, ავადმყოფობისგან, ხო და ფაქტობრივად ის მკვდრეთით აღადგინა. სულ ბოლოს ერთი კაცი ველაპარაკება და რო ფიქრობს, უთხრა ეხლა მე ამ გოგოს ის ვინ იყო და არ ეუბნება ამას. იმიტომ რომ უყურეთ, მე ამას ასე უყურებ ამ მოთხრობას. კი, აი თქვენი აზრი მაინტერესებდა, თქვენ როგორ ხედავთ? მეთქი აი ბოლოს ის კითხვა უნდა დავისვა, კი. ხო. ბევრ ამაში გეთანხმებ, სრულად გეთანხმებ, რაც ბრძანეთ, ასე შეიძლება რასაკვირველი ამის წაკითხვა. მე ვფიქრობ, რომ აქ არის ერთი საინტერესო რაღაცა ნახსენები, რომ არსებობს ადამიანი და არსებობს მისი წარმოსახვა. სხვათა შორის ბლეს პასკალის აზრები არის ასეთი წიგნი გამოცემული შესანიშნავი სრულიად.
და იქ ბლეს პასკალი ამბობს, რომ წარმოსახვა არის მეორე ცხოვრება ადამიანის. წარმოსახვა არის მეორე მე. და ზოგჯერ ვერც გაარჩევის წარმოსახვა რეალობა თუ რეალობაა წარმოსახვა. აი, კაფკას სიტყვებს შემოგაშველებდით, რომ ნამდვილი რეალობა ყველაზე ფანტასტიკურია. ხო, აი, ზუსტად პასკალი და კაფკა შეერთდა. ხო, კაფკაზე იმდენი საინტერესო თემა გამახსენდა, მაგრამ ეს მერე იყოს, ხო. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს, აი განსაკუთრებით აღმოსავლურ ფიქრში არის ხომ ესა, რომ არსებობს ეგეთი გინდა კანონზომიერება დავარქვათ ამას, გინდა სამყაროს არსებობის წესი დაარქვით, რადგნებოთ ის დაარქვით, მოკლედ აზრი მატერიალიზდება. წარმოსახვა მატერიალიზდება. მე რასაც ვფიქრობ, ის შეიძლება დიდი ალბათობით ახსრულდეს. ამიტომ ამბობენ ხოლმე ხშირად, რომ აი შენ მოიფიქრებ ახლა რაღაცა ცუდ ამბებზე, რა? მაგალითად, რა მოსატანე ახლა ამ ჩვენ საუბარში, მაგრამ ნარდის თამაში იცით თქვენ? აი როგორც კი გაიფიქრებთ, რომ ეს არ გააგოროს, რომ წინააღმდეგ დიდი ალბათობით ის მოუვა, იმიტომ რომ თქვენ ეხმარებით კამათელს კი არ ეხმარებით. სამყაროს ეხმარებით და აიძულებთ კიდეც მას, რომ ეს ახსრულდეს. შიში მატერიალიზდება. აზრიც მატერიალიზდება. წარმოსახვაც მატერიალიზდება. ამ გოგონასთვის მისი ერთადერთი გადამრჩენელი არის კაცი, რომელიც არის კი ბატონო აფერისტიც, კი ბატონო გარყვნილიც და კი ბატონო ყველაფერზე წამსვლელიც, მაგრამ ამისთვის ეს კაცი იმ წუთას იყო იესო. იმ იესომ განკურნა ესა, იესომ გადაარჩინა ეს გოგონა. გახსოვთ თუ თავში რო ამბობს, რომ მეო არ დაუჯერებო იმას. ჩემ მეგობრის რჩევას, მე ამას სხვას არ გადავდებო ამასო და ერიდება კიდეც და ყველას ეუბნება, რომ არ მოხვდეთ ჩემთან, მე ავად ვარ და თქვენთვის შეიძლება ეს სახიფათო იყოს. ამასაც იგივეს ეტყვის თუ გახსოვთ და ეს როგორი მაცდურია რა. ჯერ $1 თითებით რო აჩვენებს ესე 3 და ამისთვის ეს $10 ბოლოს როდესაც შესთავაზებ, მთელი ის არის ბედნიერება, რასაკვირველია. თუმცა 10-ზეც უარს ამბობდა, სანამ ის ჯვარცმა არ დაეცა. ის არის მთავარი ამბავი. იესო იყო ეს ამისთვის. ამას ახლა თქვენ გინდა წარმოსახვა დაარქვით და რაც გნებავთ ის დაარქვით. უბრალოდ ცუდი ადამიანი ეგეთ სასწაულებს ვერ ჩადის. ამისთვის ის კაცი იყო იესო. და შეიძლება ყველა დანარჩენი სამყაროსი და ყველა დანარჩენი ადამიანისთვის ის ყოფილიყო გარყვნილი კაცი, მაგრამ ამისთვის იმ წუთას იყო იესო. და ის იესო მარტო მის წინ კი არ იჯდა, მის სულშიც იესო იყო ამ დროს. ის რო უღიმოდა და რაღაცებს რო ელაპარაკებოდა, იესო ელაპარაკებოდა გულშიც და გონებაშიც. თელ მის არსებაში იყო გამჯდარი ეს იესო. ამან გარდაქმნა ეს. ამან გამოიწვია, მოდი გამოვიყენოთ ეს სიტყვაც, მისი ფერის ცვალება, რომელიც მის ფიზიკურ სხეულზეც აისახა. იმიტომ რომ განწმენდა კათარზისი გონებიდან შეიძლება იწყებოდეს, სულზე ვრცელდებოდეს და ბოლოს სხეულამდეც აღწევს. კი, ნამდვილად. არ ვიცი, აქ ერთი მოკლე იმით ჩემს იმასაც ჩავთავდი ასევე. აი თქვენც ახსენეთ ხო და ამ გოგოს შემთხვევაში საინტერესო რა არის გოგონას შემთხვევაში, რომ მას შეეძლო თავი გადაერჩინა სხვისი და სხვა ადამიანების გაწირვის ხარჯზე. მაგრამ ამან ეს არ გააკეთა. ხო, ანუ სიკვდილი არ მოუტანა სხვებს და თვითონაც გაცოცხლდა. ანუ მისი გამოჯანმრთელება არის მისი გაცოცხლება და მისი მკვდრეთით აღდგენა. გახსოვთ რას ამბობს, რომ შენაო ის ეკითხება ეს კაცი, შენაო ამ გზაზე რო დგახარ, როგორი ქრისტიანი ხარო? მეძავი რო ხარო, რა ის ქრისტიანი ხარო? შენო, არ გეშინიაო, რომ ის დაგსჯისო. შენი იესო დაგსჯისო, არ გეშინიაო? და ეს რას პასუხობს, გახსოვთ? მე მგონიაო, რომ ისო, რომელიღაც პრეფექტურას აასახილებს, იმ პრეფექტურის პოლიციელივით არ არისო იესო, რა? ჩემი გულის ხო, ხედავს ესმის. კი. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო სასარგებლო და გამომდიდრებელი იყო ეს საუბარი და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი მაყურებლისთვისაც ასევე იქნება. ავიტოვოთ ეს იმედი. კი. და რა ვიცი, ხალხსაც ფერიცვალება უსურვოთ.
შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა. კეთილი ფერის ცვალება ვისურვოთ, ალბათ, კეთილი. კეთილი ფერის ცვალება. ჩვენი პირველი გადაცემა დასრულდა, ჩვენი თემა გახლდათ ფერის ცვალება, ჩვენი სტუმარი იყო ფილოლოგი გიო მურხულია და შემდეგ შეხვედრამდე იმედი მაქვს საინტერესო იყო მაყურებლისთვის.